scenaze gadet anuri tema romelic araert calls da apikrebs Marjanishvilis teatris khveshi tsnobili frangi dramaturgis pjesa Deda idgmeba. Floriana Zeleris natsarmobi ojakhur urtiertobebze adamianur problemebze da im kalebze romlomats ojakhis gamo sakutari tskhovreba datmes. Regizorma David Chartishvilma msopliosi tsnobili frangi dramaturgis gan pjesis dadgmis saavtoro upleba moipova. Spektakli Deda romelis Marjanishvilis teatrshi idgmeba trilogia dasrulda. Premiera teatris khveshi 31 ianuars gaimarteba. Scanitii în care birodesați ertres, armoacene în romatic, hovreba, sruliat, ganshov de baimiscan, rețote schat, armoed ginet. Sadgadis, hoari, ojahse, zrunul, sadesa, cotarit, hovre, bista, carguas, șoris. Spectaclul omului sa premier, samzadisit, margeani, șulis, teatru și mim din aerops, toretim zgaus actualul, kit hobze sau prism steloba. Regizor Madavid, chartișul, machai picra, ma urabeli da, picros imase, rețeit zreba. Adam Ieșeh și redut, camelat grob de bodesta, pasuha bisa, cotar tau și eu cu apauninas. Tari ambavi calze, romelmat sakutari dro, sakutari tshovreba datmo. Dautmo ojaks, shvils, meugles, ra sheidzeleba daemartos ese dros kals, ra otsnebebi ak mas, ra ze pikrops, ra shegvizlia chven shevtsvalot mis tshovrebashi da ras artsulit. Piesa სახელწოდებით დედა ერთგვარი დასასრულია იმ ტრილოგიის, რომელიც ფრანგმა დრამატურგმა ფლორიან ზელერმა დაწერა. Იგი ერთ-ერთი ძალიან პოპულარული ავტორია თანამედროვე თეატრალურ საზოგადოებაში, რომლის პიესებიც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში დიდი წარმატებით იდგმება. მეექვსე წელია პიესების ქართულ დადგმებზე მუშაობს დავით ჩხარტიშვილი, რომელმაც საავტორო უფლება თავად ავტორისგან მოიპოვა. Misiunea mondomobit ითარგმნა ვაჟიშვილი და მამა, რომელიც მანვე გორის გიორგი ერისთავის სახელობის პროფესიულ თეატრში დადგა. Ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ზელერის ტრილოგია სრულიად დაიდგა ერთი რეჟისორის მიერ. Პირველი ორი სპექტაკლი დავდგით გორში და იმ ადამიანებიდან ვინც მან თამაშობდა, დღეს სამი ადამიანი თამაშობს აქ ამ სპექტაკლში. Ეს ერთგვარი გაგრძელება იმ ტრილოგიის ხაზის გაგრძელება. Პირველი ნაწილი მიუძღვენით შვილებს და მათთან ვერ გატარებულ დროს. Სპექტაკლი ვაჟიშვილი. Მეორე ნაწილი მამა. Მიუძღვენით მშობლებს, რომლებიც მივატოვეთ. Და მე მგონია, რომ მესამე ნაწილი დედა ეძღვნება დროს, რომელიც ვერ დაუთმეთ საკუთარ თავს, ან დროს, რომელიც არ დაუთმეთ საკუთარ თავს. Piesis dadgmaze 4 მსახიობთან ერთად მეორე თვეა მუშაობს. Თხრობის განსხვავებული ფორმა და თემის აქტუალურობა შემოქმედებით ჯგუფისთვის ყველაზე დიდი მოტივაციაა. Იმისთვის, რომ ცირე დროში ბევრი რამ შეძლონ. Ვაჟიშვილი იყო პირველი, რაზეც დავიწყე ესე ვთქვათ მზადება. Პატარაობიდან თითქოს რაღაცა გაზრდის პერიოდში ეს პროცესი ჩანს ჩემი გადმოსახედიდან, როგორ გავიარე ნიკოლა პატარა ნიკოლადან, აი რაღაცა თინეიჯერი ნიკოლადან, დღევანდელ ცოტა უფრო მეტად დასრულ ნიკოლამდე და რაღაცნაირი სიახლოვე მაქვს ამ ავტორთან, ფლორიან ზელერთან, იმიტომ რომ ტრილოგიაა და ამ ტრილოგიიდან ორ სპექტაკლში უკვე ვითამაშე. Piesa rom rtulia, როგორც შესასრულებლად, ასევე ემოციურადაც, ამაზე მთელი შემოქმედებითი ჯგუფი თანხმდება. Თუმცა მათთვის მთავარი ის განწყობა, რომელიც მაყურებელი დარბას დატოვებს და როგორც თავად ვარაუდობენ, ეს იქნება ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებული ემოციები და განცდები, რომლებსაც ადამიანები საკუთარ თავში აღმოაჩენენ. Gonia rom amkhrev sheizleba iqos aktualuri es tema rom kidev ertkhal gadavavlot tvali chvens urtiertobebs avtson davtsonot ramdenat martebulat vikcevit mattan da amkhrev albat es aris qolaze mtavari satkmeli am piesis me ori dghia anzinebia. Zeleris piesa Deda ქართულ თეატრში არავის დაუდგამს, ამიტომ ინტერესი ორმაგად დიდია. Პრემიერა 31 იანვარს მარჯანიშვილის თეატრის სხვენში გაიმართება.